ჭირდება თუ არა ეროვნული სამოსი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, თუნდაც სკოლაში და საკლასო აუდიტორიაში. რატომ გაისმის ეს შეკითხვა? იმიტომ რომ თბილისის კლასიკურმა გიმნაზიამ ახლა კადრებზე გამოჩნდება თუ როგორი ინიციატივა შემოგთავაზა. გუშინ 4 დეკემბერს გიმნაზიის მოსწავლეების უდიდესი ნაწილი და სხვათაშორის მასწავლებლები შემოსილნი გახდნენ ეროვნული სამოსით. ახლა კადრებში გამოჩნდება ეს ყველაფერი თუ როგორ ჩაიარა სასწავლო დღე მთელი დღის განმავლობაში. საგაკვეთილო პროცესი, მასწავლებლების სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები და მოსწავლეები მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ეს ტრადიცია პირველ დღეს გამოეჩინათ ესე საჯაროდ და მცდელობა არის იმისა, რომ დაამკვიდროს ეს ტრადიცია, როგორც წელიწადში ერთხელ ეროვნული სამოსის პოპულარიზება და წახალისება, ასე ვთქვათ. როდესაც თავიდან დაიგეგმა ეს დღე და ანონსი გამოჩნდა სკოლის Facebook გვერდზე, ამ ყველაფერს მოყვა აზრთა სხვადასხვაობა. იყო სხვათაშორის კრიტიკული კომენტარებიც და ჩვენ დაველოდეთ თუ როგორ ჩაივლიდა პირველი დღე, იმის შემდეგ, რომ ეს დისკუსია სწორედ ამ მიმართულებით გაგვეხსნა ჩვენთან სტუდიაში. სწორედ ამიტომ ახლა წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომლებიც არიან სკოლაში ამ დღის ინიციატორები. მოდი წარმოადგინოთ, ესე იგი სოფიო გახლავთ ზაკალაშვილი, რომელიც არის სკოლის თვითმართველობის ხელმძღვანელი, და ნინო გრძელიძე, მეორე ასეთივე ძალიან აქტიური სკოლელი, მე-10 და მე-11 კლასელები არიან ეს გოგონები და სწორედ მათ წამოიწყეს ეს ინიციატივა, რომელიც შედგა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ სკოლის მოსწავლეების დაახლოებით 70% იყო გამოწყობილი ეროვნულ სამოსში. სანამ კრიტიკულ შეკითხვებზე გადავალთ, მანამდე გითხარით, როგორ ჩაიარა ამ დღემ, თუ ხართ კმაყოფილი და საიდან წამოვიდა ინიციატივა? მადლობა. ძალიან კარგად ჩაიარა დღემ, საკმაოდ პოზიტიური განწყობა წამოვიდა, როგორც ბავშვებისგან, ისევე მშობლებისგან. ასევე მასწავლებლებიც ძალიან პოზიტიურად შეხვდნენ ამ დღეს. ეს ყველაფერი დაიგეგმა ძალიან სპონტანურად. თვითმართველობის ერთ-ერთ შეხვედრაზე რამოდენიმე ინიციატორი ვიყავით, რომელმაც გააჟღერეს ეს იდეა და ძალიან ბევრი მხარდაჭერა მივიღეთ თვითმართველებისგან და შემდეგ დირექციასთან გავაჟღერეთ ეს იდეა და დირექციაც კარგად შეხვდა და დაგვთანხმდა, რომ ჩაგვეტარებინა ეროვნული სამოსის ჩოხა. იქნება ეს ქართული კაბა, ფაფახი თუ ჩიხტიკოპი, ამ ყველაფრის შემოტანა სკოლის. მოგეხსენებათ, ჩემ თაობაზე მეტად ევროპა არავის არ უნდა, ჯენზიზე მეტად ძალიან გვინდა. მაგრამ ჩემი აზრით თუ და სოფიოს აზრითაც და თვითმართველობის აზრითაც, ჩვენი ფესვებს თუ დავივიწყებთ, არც ევროპას ექნება აზრი და არც ამერიკას არანაირი. ამიტომ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საქართველები ვართ და თუნდაც ამ დარბაზში მსხდომების ყველა წინაპრები სისხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოდნენ, რომ აქამდე მოსულიყავით. ჩვენ რაზე ვდაობთ? რატო ეცვათ თუ საჭიროა თუ არა ყოველდღიურ რეჟიმში პოპულარობის გამოტანა? არა, ყოველდღიური რეჟიმი თუ ერთი დღე? ერთი დღე, მაგრამ ეს წელიწადში ერთი დღე. შენ თქვი შენ მოხსენებაში, რომ 70% ეცვა და 30% იყო იქ ვინმე კარებში, ვინც ეუბნებოდა, რომ გაბრუნდი უკან ეროვნული სამოსი. არა, რა სამოქ, ეს იყო ნებაყოფლობითი. ეგრეთ ვალდებულებას არ გამოვიდა. ვისაც უნდა ჩაიცმებს, ვისაც არ უნდა არ ჩაიცმებს. აი ამაზე შეიძლება ვინმემ დაწეროს რაღაცა, რომ რატო ჩააც. ვიცი რომ იყო. ამიტომ ხო არ გეუბნებიან, რომ აუცილებლად ჩაიწა? არა, თუ გინდა ჩაიწვდით. მე ეს არაჩულებრივ ბავშვებს დღეს პირველად ვნახე და ერთ-ერთ ფრაზამ თქვა, აიო ჩვენო ამისო შთაგონებო, ბერიკაობიდან წამოგვიდოდა. ჯერ ესეთი ავენთე როცა გავიგე, რომ ბერიკაობა იცენდა. იტალიაში არის დაახლოებით ეგეთივე შუა საუკუნეების ხალხური თეატრალურ საწყისები, რასაც კომედია დელარტე ქვია და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ეს კომედია დელარტე. მილანში პიკოლოს თეატრში მთელი სტრელერმა მთელი მიმდინარეობა შექმნა და ვენეციის ნიღბების თეატრი, რომელიც ტურიზმის მიზიდულობის ყველაზე მთავარი თვეა, მაშინ როცა ვენეციის ნიღბების ფესტივალი ტარდება, ყველაზე დიდ ფულს აკეთებენ, ყველაზე მეტი ტურისტი შემდის და მარკეტინგის ერთ-ერთი საუკეთესო გამოხატულება. და როცა გვაქვს ეს ყველაფერი, ბერიკაობა წარსულში და ყოფაში, დღეს რო ეს რაღაცა შევფუთოთ და წელიწადში ერთი დღე თუ მოუნდებათ ამ ბავშვებს რო ჩაიცოთ, ჩვენ რა უფლება გვაქვს, რომ უთხრათ, რომ რატო ჩაიცვით? ამიტომ ბავშვებო, როცა გინდა ჩაიცვით და როცა არ მოგინდა, მთავარია რომ ვინმე არ გითხრათ, რომ აუცილებლად ჩაიცვით. და ევროპაც ეს არის, ჩვენ ევროპა გვინდა, იმიტომ რომ როგორებიც ვართ, ესეთი მიგვიყოს ევროპამ და რაღაცაზე უარი არ გვათქმევინოს. ამიტომ ეს იმდენად არასაკამათო მგონი, თუ ბავშვებს უთითებთ, რომ აუცილებლად ჩაიცვით, ეს საშინელება ეროვნული სამოსი. მაგრამ ბავშვებს თუ მოუნდათ ამბობენ, რომ ჩვენ თვითონ მოგვინდაო,
კი, ნამდვილად ასე ნებაყოფლობითი იყო, ხო ნამდვილად. ყველაფერი ნებაყოფლობითი იყო და არ იყო მარტო სამოსის აუცილებლობა, რაღაც წრიხები, ფაფახი, ესკიზები. ესკიზები ყველაფერი მისაღები იყო. თავი მესიჯი გვინდოდა ის გაგვეგზავნა, რომ ჩვენ გვახსოვს რომ ვართ ქართველები და ძალიან დიდ პატივს ვცემთ ჩვენს ტრადიციებს. ახლა გადავხედოთ იმ კომენტარებს, რომელიც სოციალურ ქსელში გამოჩნდა, რომელიც შენს მოგხვდა თვალში, მე მგონი ნიკოლა და ვიციო მითხარი, მაგრამ კონტრაარგუმენტები, ასე ვთქვათ, ის რომ თანამედროვე სამყაროში ყველას აქვს არჩევანის თავისუფლება და წითელი ხელსაფრთხოების დრო დასრულდა. ერთ-ერთი კრიტიკული კომენტარი იყო ასეთი. Და ასევე ერთ-ერთი არგუმენტი, ადამიანები შეცდომაში იყვნენ შესული და არიცოდნენ, რომ ეს რაღაცა კონკრეტულად ერთ დღეს ხდებოდა. ეს არ არის ვალდებულება. არა, რატო? ჩვენ ხალხს გასმა იყო მაგისი ძალიან. თვითმართველობა აუხსნა ყველაფერი, რომ არ იყო ეს ყველაფერი იმპერატიული და ვალდებულებას არ წარმოადგენდა. ხაზგასმით აუხსენით ერთ არამარტო ერთი, რომელიც არგუმენტად შეგვიძლია განვიხილოთ, ეს არის ფინანსური საკითხი, რომ ყველა ბავშვი უნდა რომ რაღაცა ჩაერთოს ამ საერთო მოძრაობაში, საჭირო ამ კოსტიუმის შოვნა და ეს არ გახდეს მშობლებისთვის რაღაც ზედმეტი ფინანსური ხარჯი და შეიძლება ეს ყველას არ შეეძლოს. აი ამაზე რა ვიცით, არ არის არავითარი ფინანსები არ შეიძლება და დახარჯო და მე პირადად ბიბიჩემს გაკეთებული კაბით ვიყავი მისული. იცით, ყველას აქვს სახლში თითქმის ალბათ ბებიის, ბაბუის დანატოვარი ფაფახი ან ჩოხან, რაღაც ყაბალა. მაგალითად რო ავიღოთ, შეეძლო უბრალოდ ქვედა ბოლო ჩაეცვა, ეგრეთ წოდებული წინსაფარი და ეკი და თავზეც თავშალი და უბრალოდ რაჭველი ქალიც გამოჩდებოდა. ან უბრალოდ რო შევხედოთ ყველაფერს. ანუ არჩევანი იყო მრავალფეროვანი, კი არა, ქონოდა დეტალები და შეხები, ხო, ქართული სამოსის. თქვენი დაკვირვებით რა რაოდენობა მოიცვა და თუ გაგრძელდება ეს ტრადიცია, როგორ ფიქრობთ? კი, წესით უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი მოვიდა, ძალიან ვიხალი, საერთოდ მე ქართული ცვიცა კვეთს. კი, კლუბური ყველაფერს ძალიან გავერთეთ. სხვა სკოლებისგან ხო არ ყოფილა რაღაც ესეთი გამოხმაურება? თვითმართველების მოეწონათ სხვებსაც თქვათ ეს? სხვა სკოლებისგან მე არ გამიგია, უფრო ცუდი კომენტარები გქონდა, მაგრამ კარგს დაველოდოთ. კონკურენციის ბრალი ხომ არ არის? სხვათა შორის სკოლებს შორის. შევთავაზე თვითმართველებს, სხვა სკოლების თვითმართველებთან ვარ ძალიან კარგად და შევთავაზე ეს იდეა და ძალიან მოეწონა და რამოდენიმე გადაწყვიტა, რომ კიო, ჩემს სკოლაში ცო ჩავატარებო. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ცუდი კომენტარები ქონდა ნინო თქვენ თქვით, აი რამ გამოიწვია გაღიზიანება ან ნებისმიერი ესეთი ნეგატიური მხარის დანახვა ამ ინიციატივაში? იცით, რატომღაც ჩათვალეს, რომ ეს იყო, არ ვიცი რატომ პირადად მე, ჩათვალეს, რომ ეს იყო კომუნისტური გადმონაშთი და რომ არ არის დრო. ესეთი დიახ, სამწუხაროდ. ესეთი ისიც გაჟღერდა, რომ ევროპაში შევდივართო და რა დროს ეგ არისო. და ნუ რა ვიცი, აქამდე თქვი მე, რომ ევროპას რა დუნდივართ, თუ არ გვაქვს ჩვენი არაფერი, ხო? კულტურული ღირებულება. ხო, ან თუ არაფერი არ გვაქვს, რა დუნდივართ ევროპას, ხო? და კიდე საბჭოთა კავშირში მე არა ვარ ნამდვილად გაზრდილი ღმერთს მადლობა და კომუნიზმში, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, რა ვიცი, ქართულად ლაპარაკი აკრძალებოდათ ბავშვებს და ჩოხით ჩაცმულს ალბათ არავის მიუშვებს სკოლაში. ერთადერთი მე რაც მომხდა თვალში ამ ფოტოებს რო ნახულობ, ეს ძირითადად ამ ბავშვებს ეცვათ ალბათ ცეკვის წრეზე რო დადიან იმ სხვადასხვა ეროვნული ცეკვების, სადაც მიუწვდებოდა ხელი მომკოსზე. სალაპარაკო და სამსჯელოა გემოვნება ამ სტუდიებისა, რომელიც ამ სრულიად არაქართულ ფერებს ზოგ შემთხვევაში და აი ამ ჯინჯილებს და ამ ხელა წამწამებს შვიცლის ბავშვზე და ამ ხელა მასწოცხებს და იმებს ვერ შეხედავ ბავშვს, უკეთებენ და რაღაცა ეს ჯინჯილებს როკეთებენ. ალბათ აი ამ სტუდიის ხელმძღვანელები არიან აუცილებლად უნდა იცოდნენ მათ ჩვენი ყოფა, რომ რა არის ქართული ფერი, ქართული სამოსის რაც ფრესკებით დაწყებული ჩვენ ყველა ყოფაში არის ასახული, რომ გემოვნება ეროვნული სამოსისა სწორად იყოს წარმოჩენილი. თორე ამბოშებმა რო ვიზა ვინც რაიშობა ჩაიწეს და ზოგი ისეთია, რომ არაფერი იმას ქართულ წარსულთან საერთო არ აქვს. მაგაში გეთანხმები ნიკოლოზ, ნამდვილად ძალიან გაცდა გემოვნების კუთხით და ფერებით და ყველაფრით. როგორც ნიკოლოზი ბრძანებს და ახლა შემდეგი შეკითხვა მასწავლებლებზეც ვიკითხოთ. მე ვნახე რამდენიმე მასწავლებელი აღკაზმული ძალიან ისე ლამაზა. კი და ისე ჩართული მე ამ პროცესში როგორ იყო მათი თანამონაწილეობა? ეს იყო უბრალოდ იმიტომ რომ თქვა ბავშვებს გული არ გავგიტყდეთ და ჩვენც აქ სოლიდარობის? ხო, თუ ეს იყო მართლა მათი ინტერესიც?
Ქართული მასწავლებელთან მაგალითად ვითამაშეთ ეგრეთ წოდებული ვეფხის ტყაოსნის სათამაშო ლოტო, რომელიც იყო 90-ის უბრალოდ მე-18 საუკუნის თამაში, იკრიბებოდნენ ხოლმე ადრე და თამაშობდნენ ამ თამაშს და რო გაგვეცოცხლებინა ეს მომენტიც ქართულის გაკვეთილზე, ვითამაშეთ ამ ფორმებში გამოწყობილემა და გაკვეთილი ჩაიშალა, პროდუქტიული გამოვიდა გაკვეთილი. Საინტერესო და პროდუქტიული. Საინტერესო გახდა. Და უფრო სხვადასხვა ტრადიციულ სასწავლოს ასე ვთქვა, გეგმას ამ ერთი დღე შეიძლება ცოტა განსხვავდება, მე პირადად ბიზნესი ქონდა. პირადად მე ქონდა პრეზენტაცია მათემატიკის და მე და ჩემი წვილში ვაკეთებდით ამ პრეზენტაციას. ქართულის კაბით ვიყავი და ჩემი მეგობარი გოგო, ჩემი დაქალი იყო ჩოხით. Და დამსწრე ყავდა ამ პრეზენტაციაზე და ფოტოები გვიღეს, რომ ბიზნესის გეგმას ქართული კაბით იმას წარვადგინე. არ მოუხდა თუ რა? ძალიან მოუხდა. ხო ჩვენც გვაქვს ფოტოკოლაში გამოჩნდება 1-2 ფოტო, როდესაც დაფასთან მასწავლებელი მე მგონი მათემატიკას ხსნის და მასაც ეს ქართული აი ზუსტად გამოჩნდა. ხა თუ შეიძლება ვაჩვენოთ რეჟისორს თხოვს გააჩეროს ეს ფოტო, დაფასთან მიმდინარეობს საგაკვეთილო პროცესი, ეს თუ ვთქვი თქვენი ერთ-ერთი პარალელური კლასელი, ანუ უნდა იყოს ჩვენი მასწავლებელი. კი. ანუ პროცესმა ჩაიარა ჩემთვის. ძალიან კარგი. მე ქართულს ვინც ეკვეთ? კი, ქართულს. საკი უნდა საკონცერტო ნომერიც. საერთოდში გამხიარულა ეს ყველაფერი პროცესი, ამ ყველაფერმა აი ბავშვებს როგორ გამხიარა. ყოველდღიურობა, ხო, რომ არც ყოველდღიურობა მოსაწყენი გახდა. ორ შაბათი იყო, რომელიც დამეთანხმები ძალიან მძიმე დღეა ყველასთვის და ძალიან გავალაითეთ ეს მძიმე დღე, ძალიან კარგი იყო. Და იმედია, ნუ მართლა ყოველწლიური. იცით, იყვნენ ბავშვები, რომლებმაც არ ჩაიცვეს ზოგმა პროტესტის გამო. აი რატო არ ჩაიცვეს? იცით, ზოგისგან იყო ესეთი კომენტარი, რომ ეს იყო სისულელე და ეს იყო რაღაც გადმონაში და კომენტარი იყო, რომელზეც თქვენ გაბრაზდით ერთ-ერთი მშობლის, რომ ეს არის ჩვენ ხალხ ძალით ვტენით პატრიოტიზმს. ხო, კიდე იყო ერთ-ერთი პრობლემა, რომ სკოლის შემდეგ მიდიან სხვადასხვა წრეებზე და არ აქვთ საშუალება, რომ გამოიცვალონ, დრო არ აქვთ და ფიზიკურად ეგეც იყო. ვისაც როგორ უნდა, ამაზე ჩვენ არ უნდა გამსაჩოთ. ვისაც როგორ, ვისაც უნდა ეცო, ვისაც არ უნდა არეცო. ეს არის სულეთ მისი გადასახადი. კი, ორივე ძალიან გავერთეთ. ვისაც არ ეცო, ისინიც ეკვავდნენ მერე ბოლოს. საბოლოოდ ეგენიც ავადს ეკვეთს, ძალიან ბედნიერი დღე იყო. ძალიან. ნახოთ ყველა სხვა სკოლები აყვებიან თუ არა იმედია ინიციატივას თუ გაითვალისწინებენ თუ არა და შემდეგ 4 დეკემბერს ალბათ თქვენ ისევ გამოიმეორებთ ამ დღეს. თქვენი რეჟისორი მხარს გიჭერთ და გეუბნებათ გადმოგცათ რომ ბრიუსელშიც კი 26 მაისს იმ პატარა ბიჭუნას ქართული ჩოხა აცვია, ასე რომ ევროპაც თქვენს გვერდით არისო. მადლობა სტუმრობისთვის. სოფიო ზოკაზაკალაშვილი და ნინო გრძელიძე საუბრობდნენ თბილისის კლასიკური გიმნაზიიდან და კიდევ ბევრ საინტერესო ინიციატივას და იდეებს ველით თქვენგან. მადლობა დიდი. დიდი მადლობა. კიდევ ბევრ საინტერესოს მაყურებელი.